დღეს დილით საჩხერიდან 5 ადგილობრივი გაიტაცეს. სოფელ სხვიტორში მცხოვრები 5 ახალგაზრდა მამაკაცი ტყეში ჯონჯოლის მოსაკრეფად დილის 6 საათზე წავიდა. დაახლოებით 8 საათზე კი ერთ-ერთი მათგანი ოჯახის წევრს დაუკავშირდა და შეატყობინა, რომ ისინი ოსებმა დაატყვევეს. დაკავებული ინფორმაციის თანახმად, ოსები ცხინვალში მათ გადაყვანას აპირებდნენ და დახმარება ითხოვეს. არვის ნახევარზე ზარი იყო შემოსული, ხო და მე გადავრეკე და უცხო ნომერი იყო შემოსული ჩემი მაზლიშვილის ძმაკაცმა დარეკა. Ხო რო გადავრეკე, მაშინ თვე ირაკლი ზაბახიძე მიპასუხაო, რომ ტანიაო, ჩვენ ჯონჯოლზე ვართაო და დაგვიჭირესო. Ხო და მიყვავართ უკვე ცხინვალშიო და სხვათაშორის ძალიან შეშენებულების ხმითი იყვნენ. ნახევარი საათის მერე კიდე გადავრეკე და უკვე გამორთულები ქონათ ტელეფონები. Გაგვიჭირდა და იმიტომ წასულან თორა. Ვარ გეჭირვები და ხო არ წავიდოდნე. Am dromdet qveobashi rchebian Irakli Zabakhidze, Gocha Petriashvili, romelsats tan ori shvili da dzmishvili akhlavs. Dili 6 nakhvarze davida jonjolze. Mosagrepat, mosatanat, ravitsi ojakhshi da. Meti araperi da ravitsi informatsia, amtsuchi araperi arvitsi, vitsi ro karkat varto. Ushalo chemtan arkonia kavsheri, mezobli sashvalebit gaviget, Tania sashvalebit, ro arian dakavebulebi. Ხშირად დადიოდნენ პირველი შემთხვევაში? Არასდროს არ ყოფილა პირველი შემთხვევა იყო ეს. Ოჯახის წევრები დახმარებას სამართალ დამცავებისგან ელოდებიან. სოფელ სხვიტორის რწმუნებულმა თემურ ცუხიშვილმა ჩვენთან სატელეფონო საუბარში აღნიშნა, რომ ხელისუფლება გატაცებულების დაბრუნებაზე მუშაობას არ წყვეტს. ჩამოსულები არიან დეპარტამენტიდან თბილისიდან. არიან ტიპი სამსახური მობილიზებული და ნახტრათ რა წყვეტს. Cum ar fi Cristina să are informația în rames cu aricoven în rodișei de bărogata lui suflos? Are de ce robiți să trimiți informații via rares. Are să-mi vină eu să-ți spun niște revi, tu n-a hotăva să te stau eu. Cargi! Dar am să mă rog, mi s-a spus gata lui suflos. Ის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ტყეში ჯონჯოლის მოსაკრეფად წასული კიდევ ერთი, ამჯერად კორბოულის მკვიდრი გაიტაცეს. Umeces ase var datanjulebi. Akidan khalki es sasqva shemasavali ki araperi khalagazdovs. Ak araperi ar mushobs, am sopes saerto jerjerobt ar mushob. Midia nika workapik shovlome ragatsas ikidan ishonian 15 lari ikneba tu 20 lari ikneba da esa da amasas gvamzarian da gvartmen da egari da giaragit ro kas dagargeba chven moveriet imasa. Chvenia qvelaper, su chvenia qvelaperi mara. Mains ra unda khna mitkhari mesh. Gverevian da egari 20 gverevo, 20 gverevo. Raucnat mitkhari. Წელიწადის ამ დროს საჩხერეში მცხოვრები ადგილობრივები ტყეში ჯონჯოლის მოსაკრეფად დადიან. ხშირ შემთხვევაში ჯონჯოლი მათი შემოსავლის ძირითადი წყაროა. წელს გატაცების პირველი შემთხვევა დღეს მოხდა. ერთი წლის წინ ზუსტად ამ დროს გატაცება სოფელ ხვანის მიმდებარე ტყიდანაც მოხდა. მაშინ გატაცებულები სახლში მეორე დღეს დააბრუნეს. Საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ინგა ზაბახიძემ საკრებულოს სხვა წევრებთან ერთად სავანი არგვეთის თემში მიმდინარე სარწყავი სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. Სარწყავი არხის ცენტრალური მაგისტრალი, რომელიც ეგრეთ წოდებული ხვადაბუნების ტერიტორიაზე არსებულ სახნავს სათესმიწებს წყლით მოამარაგებს, 8 კილომეტრზეა გაშლილი. მისი განშტოებები კი მუნიციპალიტეტის 6 სოფელში 16 კილომეტრი სიგრძისაა. Ეს არის ყველაზე გრანდიოზული პროექტი, რომელიც წელს საჩხერეში განხორციელდა. Მამარხს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ სანახებისთვის, რომელიც სოფლის მეურნეობისთვის იქნება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, რომ ბევრ მოსავალს მოგვცემს ამარხის დამთავრების შემდეგ და ამიტომ დიდი საქმე კეთდება და მადლობა მინდა უთხრა კომპანია კალახს, რომელიც ძალიან პროფესიულად ახორციელებს ამ პროექტს. Sarcavi arhis reabilitația soplis meurneubis sa ministru a finanseps. Misi biugeti ori milion tschrasi atasilaria. Arhis sopel orhulis, cihis, mergevis, itzkisis. Schvit ori sa da duntis sa meurneo nakweteps moem sakureba. Ahnișnuli sarcavi arhi ateulit lebia agar funcționirebda. Arhis mșenebluba ședga tavida na tasclas ormuzarua ce se mișen drum. Arhopila misi reabilitația. Imdinele, sacrebulul stabilomaris ușualo inițiativit,
და სოფლის მეურნეობის მინისტრის ბატონ გალიგაშვილის, დავით გალიგაშვილის დახმარებით დაიწყო ამ არხის სარეაბილიტაციო სამუშაოები. 430 ჰექტარზე იქნება გასაწყავიანებული ტერიტორია და ეს მოსახლეობისათვის ალბათ დიდი შეღავათი იქნება, რადგან შესაძლებელია მოსახლეობა კულტურების კი შეცვალოს, რადგან საშუალება ექნება სხვადასხვა ბოსტნეული და სხვადასხვა კულტურები იქნეს მოყვანილი. Სარეაბილიტაციო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა კალასი ხელმძღვანელობს. ამ ეტაპზე სარწყავი არხის მიმდებარე ტერიტორიაზე შავი სამუშაოები მიმდინარეობს. Ადგილზე სპეციალური ტექნიკაა მობილიზებული. Სარეაბილიტაციო სამუშაოებში ადგილობრივი 18 მოსახლეა დასაქმებული. Მიწის სამუშაოები თითქმის იმაშია დამთავრების სტადიაში და ეხლა ვიწყებთ უკვე ბეტონის სამუშაოებს. Და ძალიან დიდი ხელისშემშლელი პირობები იყო, მისაყვანია გზები და ჭაობიანი ადგილები და უფრო კლიმატურ პირობებს ველოდებით, რომ ცოტა გამოშრეს ეს ისე, რომ მოხდეს მთელი ფრონტით დავიწყოთ მუშაობა. Სახნავ სათესები არის 500 ჰექტარის მოცულობით, იმიტომ რომ ადრე როცა ეს არხი გაკეთდა, მაშინ დიდი იყო, მაგრამ განაშენიან და ის ტერიტორიები, მოსახლეობა, სამრეწველო ისინი გაკეთდა ნაგებობები და მოიკლო. Და ამიტომ ესე იგი პროექტით გათვალისწინებულია 9 კუბი წამში. Სარწყავი არხის სარეაბილიტაციო სამუშაოების პარალელურად სოფელიცკიში მდინარე ყვირილას მიმდებარე ტერიტორიაზე ნაპირსამაგრის სამუშაოებიც შესრულდა. ჯებირების გარდა აქ სოფელ საკოხიეს მიმართულებით გზაც დაიგო. Da, ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის პროექტი, რომლის გაკეთებას დაახლოებით 3 მილიონია ამ არხის მშენებლობაზე, ხოლო სკვიტორზეა 100,000 ლარი გამოყოფილი. Ასეთი მნიშვნელობის ობიექტი ალბათ საქართველოში რამოდენიმეა და მათ შორის იქნება ჩვენი საჩხერის არხი. Ფირმა კალასის ხელმძღვანელები ვარაუდობენ, რომ აღნიშნული სარწყავი არხის რეაბილიტაცია ზაფხულის ბოლომდე დასრულდება. პროექტის ინიციატორი საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოა. აღნიშნული სამუშაოების განხორციელებაში საჩხერის სოფლის მეურნეობის საინფორმაციო საკონსულტაციო სერვის ცენტრია ჩართული. Სოფლის მეურნეობის სამინისტროში ცხოველთა ჯამრთელობის პროგრამის სამეთვალყურო საბჭოს მე-16 კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება სოფლის მეურნეობის მინისტრმა შალვა ფიფიამ გახსნა. Მან საბჭოს წევრებს სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ოთარ დანელია წარუდგინა, რომელიც დღეიდან ცხოველთა ჯამრთელობის პროგრამის სამეთვალყურო საბჭოს უხელმძღვანელებს. Შეხვედრაზე განიხილეს 2014 წლის პირველ კვარტალში ჩატარებული და სამომავლოდ დაგეგმილი ღონისძიებები, ცხოველთა დაავადებების ზედამხედველობა ველობისა და კონტროლის მექანიზმები. Ministris პირველმა მოადგილემ ოთარ დანელიამ საქართველოში სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგის მეცხოველეობის განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრა. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ცხოველთა ჯამრთელობის ეროვნული პროგრამის სამეთვალყურეო ჯგუფის რიგით მე-16 შეხვედრას უმასპინძლდა. აღნიშნული პროგრამა ითვალისწინებს ვეტერინარიისა და უნებელის სურსათის წარმოების ხელშეწყობას, ცხოველთა ჯამრთელობისა და ქვეყანაში ეპიზოოტიური კეთილსაიმედოობის დაცვას, სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგის ვეტერინარიისა და ზოგადად მეცხოველეობის განვითარებას, რაც მნიშვნელოვნად წარადგენს მოგესწრებად საქართველოს ეკონომიკას და უმნიშვნელოვანესია აღნიშნულ დარგში დაცული იქნას ყველა ის პარამეტრი, ყველა ის სტანდარტი, რომელიც საერთაშორისო ნორმებით არის აღიარებული. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში შეხვედრებს განაგრძობს. ნიუ-იორკში გაეროს შტაბინაში ირაკლი ალასანიამ სამშვიდობო ოპერაციის საკითხებში გაეროს გენერალურ მდივნის თანაშემწესთან გამართა შეხვედრა. ხარებმა გაეროს მანდატით ევროკავშირის ეგიდით აფრიკის ცენტრალურ რესპუბლიკაში დაგეგმილი სამშვიდობო ოპერაციის დეტალები განიხილეს. ირაკლი ალასანიამ გაეროს გენერალურ მდივნის თანაშემწეს ავღანეთში მიმდინარე საერთაშორისო ოპერაციაში ქართველი სამხედროების მონაწილეობისა და 2014 წლის შემდეგ ავღანეთში მხარდასაჭერ მისიაში ჩართვის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. საუბარი შეეხო გაეროს მანდატით მომავალში დაგეგმილ საერთაშორისო მისიებში ქართველი სამხედროების მონაწილეობის პერსპექტივებსაც.
Ეს შეხვედრა გქონდა გაეროში ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში მიმდინარე ოპერაციასთან დაკავშირებით. იცით, რომ გაეროს მანდატიც აქვს ევროკავშირს, რომ აწარმოოს ოპერაცია ცენტრალურ აფრიკაში, სადაც ჩვენი სამხედროები იქნებიან ჩართული. ვისაუბრეთ ვითარებაზე ცენტრალურ აფრიკაში, ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა შეიძლება დაჭირდეს ჩვენს სამხედროებს, რომ საკუთარი მისია შეასრულონ ზუსტად და რა მხარდაჭერა დაჭირდებათ ლოჯისტიკური იმისთვის, რომ წარმატებულად დაბრუნდნენ მისიის შესრულების შემდეგ საკუთარ ქვეყანაში. ასევე ვისაუბრეთ იმ შესაძლებლობაზე მომავალში, რომ ქართულმა სამხედროებმა უკვე გაეროს ეგიდით, როგორც ციფერ ჩაფხუტიანებმა გააგრძელონ სხვადასხვა მისიაში საკუთარი მისიის შესრულება. სოფელ არგვეთში, მუხრან მაჭავარიანის სახლის ეზოში, ასე ყოველ წელს იკრიბებიან. მისი საიუბილეო საღამოები მას შემდეგ იმართება, რაც გენიალურმა პოეტმა ამ ქვეყნიური სამყოფელი დატოვა. თუმცა ადამიანების გულებში ღრმა ნაკვალევი მისმა პოეზიამ დაამჩნია. ამის ნათელი მაგალითია ის პატრიოტული სულისკვეთება, რომლითაც სკოლის მოსწავლეებმა მუხრანის ლექსები წაიკითხეს. ვინც გლეხია, ვინც მუშაა, ვინც სიმართლის მძებნელია, საქართველო არ უყვარდეს, ყოვლად შეუძლებელია. კიდევ უფრო იღორძინე საქართველო, კიდევ უფრო მეტი შვილი გამოზარდე სასახელო. მუხრანის 85 წლის იუბილესადმი მიძღვნილ ღონისძიებაში მონაწილეობას სოფელ არგვეთის, სავანისა და მახათაურის სკოლის მოსწავლეები იღებდნენ. საღამო არგვეთის სასოფლო ბიბლიოთეკის ორგანიზებით გაიმართა. 85 წელი, როგორც მოგეხსენებათ, ხდება წელს 12 აპრილს და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ერთხელ კიდევ მუხრანის პოეზია გაგვეხსენებია ხალხისთვის, შეუკრებელი ხავით მის მშობლიურ ეზოში და გაგვეხსენებია ის დიდი მუმერაზი პოეტი. ღირსეულად განლო არგვეთიდან გზა თაწმინდამდე, ეს ეკლიანი გზა და მუხრანული ქართული სიტყვა, ეს არის სიმბოლო ერისკაცობის უკვდავების. ეზოში, სადაც ალბათ უამრავი ლექსი დაუწერია პოეტს, ახლა მისი შემოქმედების მოსასმენად არგვეთელებთან ერთად საჩხერის მუნიციპალიტეტის ხელისუფლების წარმომადგენლები და ცენტრალური ბიბლიოთეკის თანამშრომლები შეიკრიბნენ. თითქმის თვე კი არა კვირაც არ გავარო, აქ რაიმე ღონისძიება არ მოეწყოს და დღეს არგვეთის ბიბლიოთეკის ორგანიზებით ხედავთ მუხრანის პოეზიის საღამოა ბავშვების მიერ მოწყობილი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა არგვეთლებს ასეთი ყურადღებისთვის. ჩვენ ძალიან მალე მუხრანის სახელობის სკოლას და ბიუსსაც გავხსნით და კიდევ მრავალი ღონისძიება გველოდება წინ მუხრან მაჭავარიანის სახელთან დაკავშირებით. მადლობა უთხრათ ყველა მოფასო, ასეთი პიროვნება ხოდა მუხრან მაჭავარიანი, განსაკუთრებულად დიდი პატივია არგვეთლებისთვის. ჩვენი ბავშვებიც ყოველდღიურად ემსგავსებიან ამ საქართველოს სიყვარულში. მუხრან მაჭავარიანის საცხოვრებელ სახლში მისი გარდაცვალების შემდეგ შეცვლილი არაფერია. ასე ამბობენ ის ადამიანები, რომლებიც დღეს პოეტის სახლს უვლიან. უცვლელია მისი სამუშაო ოთახი, წიგნების კარა და სავარძელი ფოტოები. აქ აურობას მხოლოდ ერთი დრო და მუხრანი აკლია. მაჭავარიანის სამუშაო მაგიდა, ამ მაგიდაზე ნივთები დღემდე ისია, როგორც მისი სიცოცხლის დროს იყო. ვიდრე ამ ოთახში დრო გაჩერებულია კედლებს მიღმა, იგი სწრაფად მიდის. ეს ლექსი გახლავთ აუგი, მე გამოვდივარ ძაგებით, იმ თქვენი თანატოლების, იმ თქვენი ამხანაგების. საუბედურნოდ რომელმიც ისე აღსდილნი არიან, ქართულად ხმას ვერ იღებენ, რუსულად გაგიხარიან. საღამო დასრულდა, ეზო დაიცალა, დარჩა მხოლოდ დრო, ხსოვნა და შემოქმედება. ჭიათურის კულტურის ცენტრმა შუახევის მუნიციპალიტეტის კულტურულ შემოქმედების ჯგუფებს უმასპინძლა. სტუმრები ჭიათურას ჩემი საქართველო აქ არის პროექტის ფარგლებში ესტუმრნენ. საქართველოს კულტურის სამინისტრომ ფრიად მნიშვნელოვანი პროექტი დაიწყო კულტურულ შემოქმედებითი ურთიერთობის გაცვლითი პროგრამა ეს ჩემი საქართველოა. ჩვენ მეგობრობა და თანადგომა ერთმანეთში მოგვიწია ჭიათურასთან. შუახევის მუნიციპალიტეტის ბავშვთა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა, მერცხალმა, სხვა ქორეოგრაფიულ ჯგუფებთან ერთად
კულტურის ცენტრის სცენაზე საათნახევრიანი პროგრამა დადგა და ქართული ხალხური სიმღერებისა და ცეკვების 13 ნომერი შეასრულა. ქლიანობაში 13 ნომერი იქნა წარმოდგენილი, როგორც ცეკვები, ასე სიმღერები, ხალხური საკრავები, ქართული ხალხური საკრავები იქნა შესრულებული ყველაფერი ეს. ვაჭარა ძირძველი მიწა არის საქართველოსი და თავიანთი ეშხი და სილამაზე ჩამოგვიტანეს და მე როგორც პროფესიონალი ქორეოგრაფი აღვიქვი ეს, რომ იყო აუცილებელი ჩვენთვის, ჩვენც უნდა გვეყურებია, ბავშვებსაც უნდა ეყურებია და ძალიან კმაყოფილი ვარ. ღონისძიება ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ესწრებოდა. სწორედ მის ინიციატივით კონცერტს საქველმოქმედო ხასიათი მიეცა და შემოსული თანხა სამი წლის ანანო ბრეგვაძის დახმარების ფონდში გადაირიცხა. სამი წლის პატარას სასწრაფო ოპერაცია საჭიროება. ეს ღონისძიებები დაგეგმილი იყო იმისათვის, რომ ჩვენი თანამოქალაქის პატარა ანანო ბრეგვაძის სიცოცხლისათვის მის გადარჩენისთვის იყო საქველმოქმედო ღონისძიება და მათმა აბსოლუტური ხარდაჭერა გამოგვიცხადეს და რა თქმა უნდა შეუერთდნენ ამას დიდი ხალისით. მადლობა მათ. მადლობა მინდა გადაუხადო მთლიანად. შუახევს ბატონმა სულხანმა გთხოვა, რომ ასეთი არის და თქვენ ხო წინააღმდეგ არ იქნებით. პირიქით ჩვენ მივესალმებით და პირადულ წმისაც გავიღებთ ამ კონცერტის გარდა აუცილებლად თანხობრივად, რა თქმა უნდა, რომ დავეხმაროთ იმ ახალგაზრდას და ერთი სიცოცხლე, რაც ყველა ქართველისათვის ძვირფასი და შესანარჩუნებელია, იქ მივიღოთ მონაწილეობა. პროექტი ჩემი საქართველო აქ არის კულტურის სამინისტროს ეგიდით ხორციელდება. მის მიზანს რეგიონებს შორის კულტურულ შემოქმედებითი პროექტების გაცვლა და ახალგაზრდების დამეგობრება წარმოადგენს. ჭიათურაში გამართულ ღონისძიებას კულტურის სამინისტროს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. საკმაოდ გაამართლა ისეთ პროექტმა, მე უნდა გითხრათ, რომ ეს პროექტი შედგა იმიტომ, რომ საერთოდ თავიდანვე ჩვენ ამ პროექტში ჩავდეთ სხვადასხვა კუთხის კულტურული და ქორეოგრაფიული ანსამბლების გაცვლითი პროგრამა იყო ეს, მაგრამ ეს პროექტი ძალიან უწყობს ხელს ერთმანეთ შორის, სხვადასხვა რეგიონის ბავშვებს შორის მეგობრობის განვითარებას. ჩემი საქართველო აქ არის აღნიშნული პროექტის ფარგლებში სტუმრები აჭარიდან ჭიათურაში ორი დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ. გიორგი გაფრინდაშვილი ორი წელია ტაიკვანდოს ეუფლება. 26 აპრილს თბილისში გამართულ საქართველოს ჩემპიონატზე გიორგიმ პირველად მიიღო მონაწილეობა. ამბობს, რომ მატჩის დაწყებამდე ღელავდა. ეს შეჯიბრი იყო თბილისში და ნახევარფინალში შევხვდი იმას თბილისში. ძალიან ნერვიულობდი მატჩის დაწყების წინამდე, მაგრამ შემდეგ ის მესამე რაუნდში უფრო ძალიან გამიჭირდა, რადგან ის უფრო მესამე რაუნდში უფრო კარგად ჩხუბობდა. გიორგი თბილისიდან მედლითა და დიპლომით დაბრუნდა. საქართველოს ჩემპიონატზე მან მესამე საპრიზო ადგილი დაიკავა. მესამე ადგილი დავიკავე და კარგი ძნობა იყო, როცა დიპლომს გაძლევდი. ჩემთვის მაგალითად ძალიან კარგი სპორტია, ყველა სპორტსმენია ეს სპორტი. ამ სპორტზე გაყოლა მინდა ბოლომდე. მწვრთნელის დავით დარბაიძის განცხადებით, გიორგის გამარჯვებამ წელს ტაიკვანდოს გუნდს პირველი მედალი მოუტანა. ბევრს ნერვიულობდა და რა თქმა უნდა ბევრი შეცდომაც ჰქონდა. მაგრამ საკმარისი ალბათ მომავალში უფრო მეც იზამს. წელს ვერ დავიტრაბახებ, ალბათ პირველი მედალია წელს ჩვენი, მაგრამ შარშან ჰქონდა ასაკაც 6 მედალი ჰქონდა საქართველოს ჩემპიონატებზე სხვადასხვა ასაკში. 27 სპორტული სკოლის ბაზაზე არსებულ ტაიკვანდოს წრეში 12 სპორტსმენი ვარჯიშობს. ძალიან ლამაზი სპორტია, პირველ რიგში ოლიმპიურია. მე დავდივარ 5 წლიდან, მაქ მოგებული საქართველოს ჩემპიონატი, რუსეთის ჩემპიონატზე ვარ გასული მეორე ადგილზე. ახლა სპორტსმენები სარეიტინგო ტურნირისათვის ემზადებიან, რომელიც 9 მაისს წყალტუბოში გაიმართება.